მჭრელი პეპელა. ზაფხულის ერთ მშვენიერ დღეს ბაწაწინა კვერცხიდან გამოჩეკილმა მუხლუხომ მაღლა აიხედა, ცისფერ ცაზე კაშკაშა მზე დაინახა, ფუმფულა, თეთრ ღრუბლებს შორის უამრავი ნაირნაირი ფრინველი. ზოგი მათგანი სულ მაღლა იწევდა, ზოგი კი ჭიკ-ჭიკით დედამიწასთან ისე ახლოს დაფრინავდა, თითქოს ბალახში რაღაცას ეძებდა. მოეწონა მუხლუხოს მგალობელი ჩიტუნიები და მშობლიური ფოთლიდან სიხარულით შესძახა მათ. ეჰეი მეგობრებო, დილა მშვიდობისა! მაგრამ ფრინველებმა ახალშობილის მისალმება ვერ გაიგონეს და ფრენა განაგრძეს. დასწყდა გული მუხლუხოს, მას ხომ ჩიტებთან დამეგობრება სურდა, ის კი ვერ შეამჩნიეს და პატარა მწერი დიდ მწვანე ფოთოლზე ისევ მარტო დარჩა. რადგან დაბლიდან ხმა ვერ მივაწვდინე, სხვა დროს უფრო მაღლა, ხეზე ავალ, კენწროზე ავცდები და იქიდან მივესალმები მათ. დაგეგმა გულდაწყვეტილმა მუხლუხომ და ნელ-ნელა ლამაზი სურნელოვანი ყვავილებით დამშვენებული მდელოსკენ გაცოცხლდა. გზაზე შორიდანვე ფუტკრის ბზუილი მოესმა, რომელიც მშვენიერ ყვავილებს დიდ დრუზუმებით დასტრიალებდა. მუხლუხომ მისკენ მიცოცა და რაც შეიძლება ხმამაღლა მიესალმა, მაგრამ ფუტკარმაც, ისევე როგორც ფრინველებმა, მუხლუხოს ხმა არ გასცა და სადღაც გაფრინდა. მარტო დარჩენილმა მუხლუხომ კვლავ მეგობრის მოსაძებნად განაგრძო ცოცვა. იქვე გზისპირა ბალახებში ერთი ყვითელი ყვავილი ამოსულიყო. ის ისე ჰგავდა ალიონზე ამოსულ მზეს. მუხლუხოს მოეჩვენა, რომ ლამაზი, ფუმფულა ყვავილი მას თვალს არ აშორებდა და ღიმილით იწვევდა, ეძახდა. ამით გათამამებული მუხლუხო ყვავილს მიუახლოვდა. გამარჯობა მზესა, მშვენიერ ვარსებო, მოდი ვიმეგობროთ. ყვავილმა ხმა არ გასცა, თუმცა უმზარ და უცხო სტუმარს და თან ყვითელ ფუმფულა თავს ნელ-ნელა, აქეთ-იქით არხევდა. პატარა მუხლუხომ იფიქრა, რომ ბალახებიდან, ანუ დაბლიდან მისალმება ლამაზმანმაც ვერ გაიგო. ამიტომ ყვავილის ღეროზე აცოცა და მის გაფურჩქნულ შუაგულს მიაღწია. პატარა, ახალშობილ მუხლუხოს ასეთი სილამაზე ჯერ არ ენახა. გაოცებული უკვე ახლოდან მიესალმა მზესავით მშვენიერ ყვავილს, მაგრამ პასუხი ამჯერადაც ვერ მიიღო. ყვავილი ისევ დუმდა. უეცრად ფუმფულა შეიშმუშნა, მერე ძლიერად შერხა და პატარა მწერი მთელი ძალითა და ღონით ძირს გადაისროლა. ბალახებში ჩავარდნილი პატარა მუხლუხო ისევ მარტო აღმოჩნდა. ამისთვისაც რასასურველი სტუმარი ვყოფილვარ. გაიფიქრა გულდაწყვეტილმა და გზას გაუდგა. მაღლა ცაში კი ისევ ხალისით დაფრინავდა ზოლიანი ბზუილა. ოჰ, როგორ მოუნდა მუხლუხოს მასთან ერთად ფრენა, მაგრამ როგორ? მას ხომ ფრთები არ ჰქონდა. ოჰ, როგორ მოსწონდა ეს პატარა, კეთილშობილი და მშრომელი ფუტკარი. ყველასგან უარყოფილი მუხლუხო მაინც არ კარგავდა იმედს და ყველგან ეძებდა მეგობარს. მან არაერთი მინდორი და ველი შემოიარა და ბოლოს იმ ხესთან აღმოჩნდა, რომელთანაც ტკბილი ნაყოფისაკენ ჩიტები ხშირად მოფრინავდნენ. ამჯერადაც ჰაერში მათი ჟივილ-ხივილი ისმოდა, ხის ძირში კი მოფუსფუსე ჭიანჭველები ჩამოცვენილ ნაყოფს ეხვეოდნენ. ახლა მგონი კარგი დროა, რომ ხეზე ავცდე და ფრინველებს მაღლიდან მივესალმო, ხმა მივაწვდინო და დავიმეგობრო. რა ვიცი, იქნებ ერთ-ერთმა მათგანმა ნატვრა ამისრულოს, ცაში ამიყვანოს და სამყარო ზემოდან დამანახოს. გაიფიქრა მუხლუხომ და ნელ-ნელა ხეზე აცოცება დაიწყო. მაგრამ, როგორც კი ხეზე აცოცდა, აქეთ-იქიდან მიწაზე მოფუსფუსე ჭიანჭველები გამოჩნდნენ და მას შემოეხვებდნენ. შენ აქ რა გინდა? ვინ ხარ? რომ ჩვენს ხეზე ამოსვლა გაბედე? გაჰკიოდნენ ისინი. აქ არავის დაუპატიჟები ხარ, ეს ჩვენი ხეა, მასზე ჩვენ ვზრუნავთ. უცხო და მავნე მწერებისგან ვათავისუფლებთ. აბა გასცი აქედან. მკაცრად დაუყურეს მუხლუხოს და უცხო სტუმარი ძირს გადაისროლეს. დაღონდა საწყარი, რადგან ფრინველებთან დამეგობრება ახლაც ვერ შეძლო და ისევ ევლად დარჩა. დაშავებულმა ძირს ჩამოგდებულმა მუხლუხომ ცავს ახედა, რომ იქნებ მისთვის იმედისმომცემი ფუტკარი დაინახა და გული გადაეყოლებინა. მართლაც, მალევე მშრომელი ფუტკრის ბზუილი მოესმა. გამარჯობა ლამაზო, მოდი ვიმეგობროთ. შორიდანვე შესძახა მუხლუხომ, მაგრამ ბზუილამ ამჯერადაც აუქცია გვერდი და სადღაც გაფრინდა. რა იქნებოდა, რა მოხდებოდა, მეც რომ თუნდაც პატარა ყველაზე უბრალო და სიპრიფანა ფრთები მქონოდა, ავფრინდებოდი, ქვეყანას ზემოდან გადავხედავდი და მის სილამაზეს მეც შევეგრძნობდი. დიდხანს იწვა ბალახებში ოცნებით გართული მუხლუხო, ხოლო როდესაც უაზრო წოლა მობეზრდა, ძალღონე მოიკრიბა და დასამშვიდობებლად შინ, მშობლიური ფართოფოთლებიანი მცენარისკენ გასწია. უეცრად ერთ-ერთ ბუჩქთან სკუპ-სკუპით მოხტუნავე ბაყაყი დაინახა და უსაზღვროდ გაუხარდა, რადგანაც მიწაზე ძალიან ახლოს მხიარული მასავით მწვანე არსება დახტოდა და თანაც უკვე მარტო აღარ იყო. მუხლუხო ბაყაყთან მივიდა და თფილად თავაზიანად ჰკითხა. შენ ვინ ხარ? აქ რას აკეთებ? რა კარგია ძმობილო, რომ ასეთი გრძელი, ძლიერი ფეხები გაქვს და ასე სწრაფად დახტიხარ. მოდი ვიმეგობროთ. ბაყაყმა ახედ-დახედა, მერე უხეშად და დაცინვით უპასუხა. შენთვის არ მცალია, გაიარე. გეტყობა ვიღაც უსაქმური ხარ. აბა დაიკარგე, გაქრი აქედან. ამ სიტყვების შემდეგ ბაყაყი რაღაც უცნაურ მწერს გაეკიდა და მერე იქვე ახლოს ერთ გუბეში ჩახტა. არავის მომწონვა, რაც შიდებს, არც ყვავილს, არც მშრომელ ფუტკარს და არც იმ, ჩემსავით მწვანე ბაყაყს მოვეწონე. ნედავ რატომ? გაღონებული მუხლუხო დიდხანს ფიქრობდა ამ კითხვაზე. წინ და უკან ცოცავდა ბალახებში, რომ თავისივე კითხვაზე მოეძებნა პასუხი, მაგრამ ამაოდ. ბოლოს ფიქრით დატანჯულმა ცოცვით გადაღრილმა უკვე სივნელეში ცდივსღა მიაღწია მშობლიურ ფოთოლს, სადაც თავისივე მოქსოვილ ტომარაში შეძრო და ფოთოლს თავდაყირე მიეწევა, გულგატეხილ ყველასგან უარყოფილ მწერს მალევე ჩაეძინა. მთელი ღამე წვიმდა, მაგრამ მუხლუხოს მწვანე ჭერქვეშ ნალექი არ აწუხებდა. დილით ისევ ამოვიდა მზე და დაცხა. მუხლუხოს მოსწყურდა და წყლის დასალევად გუბურასთან მივიდა. როგორც კი დასალევად თავი დახარა კამკამა წყალში, ერთი უცნაური ზოლიანი მუხლუხო დაინახა, რომელიც პირდაპირ თვალებში უყურებდა და ზუსტად მასავით მოძრაობდა. ესეც მე მაჯავრებს, ნუთუ დამძინის. გაიფიქრა მუხლუხომ და ჰკითხა. გამარჯობა მშვენიერო, ვინ ხარ, რატომ მაჯავრებ, რით გაგანაწყენე? სჯობს გავიცნოთ ერთმანეთი. მუხლუხომ ლამაზ მანის გასაცნობად თავისი პატარა სათითი თათი გუბეში ჩაყო. გუბის ზედაპირი ოდნავ შექანდა დაგუბებული წყალი აიმღვრა. უცნაური მუხლუხო კი უმალ გაქრა. როდესაც გუბის ტალღები ჩაწმევდა და ამღვრეული წყალი წაიწმივდა, გუბურის სიღრმიდან ზოლიანი მუხლუხო გამოჩნდა და ისევ დაჟინებით უმზერდა მას. მაშინ პატარა გულუფრქვილო მუხლუხო უცნობის გასაცნობად გუბეში შევიდა. მიიხედ-მოიხედა, მაგრამ იქ წყალში არავინ დახვდა. მონავარი ლამაზმანი გაუჩინარებულა. ნაპირზე ამოსული მთლიანად გალუმპული მუხლუხო გასაშვებად ერთ ქვაზე აცოცხლა და მზის მხარეს მოკაბიძდა. მალე მას ნაცნობი ერთების ჟიალი მოესმა, თურმე აქვე, ძალიან ახლოს, ფუტკარი მუშაობდა. პატარა ზოლიანი ბზუილა მუხლუხოსთან მიიფრინდა. გამარჯობა მეზობელო, ძვლის გიცანი, როგორ გალამაზებულ ხარ? ადრე ბალახივით მწვანე იყავი, ახლა კი შენი სხეული მზესავით ანათებს, სადაც შემშავად შავი, პრიალა ზოლები გამშვენებს. საყვარელი ფუტკრის დანახვით და მისი სიტყვებით გახარებულმა მუხლუხომ ზურგზე დაიხედა და დარწმუნდა, რომ მისი მწვანე სხეული ოქროსფრა და შავი, მბზინავი ზოლებით დაფარულიყო. ფუტკარმა გაუღიმა მუხლუხოს, წარმატება უსურვა და ისევ ყვავილებისკენ სამუშაოდ გაფრინდა, იერშეცვლილი. გარდასახული მუხლუხო კი, როგორც ყოველთვის შინ, მშობლიური მცენარისკენ გაცოცდა. გახარებულმა ახალი, ნაზი ტომარა მოიქსოვა, მასში შეძვრა და უჩვეულოდ ტკბილად დაიძინა. ორი დღის შემდეგ, როდესაც ოქროსფერი მუხლუხო ცას შესცქეროდა და ისევ ფრენაზე ფიქრობდა, თეთრ ღრუბლებს შორის ფუტკარი გამოჩნდა. ის სამუშაოდ ლამაზი მდელოსაკენ მიიჩქაროდა. მხიარულ და ენერგიულ ბზუილაზე შეყვარებულმა მუხლუხომ მისთვის სიყვარულის ახსნა გადაწყვიტა და დაბლიდანვე შესძახა. ეჰეი ლამაზო, მე შენ მიყვარხარ, ძვირფასო, მასწავლე ფრენა, რომ ერთად მთელი სამყარო შემოვიფრინოთ. ამჯერად ფუტკარმა კარგად გაიგო გალამაზებული, მბზინავი მუხლუხოს ხმა და ჰაერშივე უპასუხა. მალე, მალე! მერე მუხლუხოს ფრთა დაუქნია და მინდვრისაკენ გაფრინდა. იმ ღამეს გახარებულ მუხლუხოს არაჩვეულებრივი რამ ესიზმრებოდა. თითქოს ლამაზი ყვავილებით მორთულ-მოკაზმულ მდელოზე დაფრინავდა ფუტკართან ერთად. დილით ადრე დამშვენებული, სიზმრით დაიმედებული მუხლუხო ფოთოლს მოსწყდა და ტკბილ ნაყოფიან ხისკენ გაცოცდა. მის კენწეროში ყველაზე გამოსაჩენ ტოტზე მოკალათდა. აქედან ყვითელსა და შავზოლებიანს ყველა ფრთოსანი ადვილად შემამჩნევს და ვინ იცის, იქნებ ერთ-ერთი მათგანი დამეხმაროს, ზურგზე შემისვეს და ცაში ამიყვანოს. ოჰ, როგორ მინდა ზემოდან მთელი სამყაროს დანახვა. შუა დღისას მართლაც მოფრინდნენ მოჭიქჭიკე ფრინველები. შორიდანვე შეამჩნიეს გალამაზებული მუხლუხო, ღიმილით მიესალმნენ მას, აკენკეს ხის ნაყოფი და გაფრენისას მუხლუხოს შესძახეს. ნახვამდის, ლამაზო მეგობარო, გვაპატიე, დღეს გვეჩქარება, ნუ მოიწყვენ, ხვალ გესტუმრებით. არ დაიჯერა მუხლუხომ, რომ ეს თბილი სიტყვები მას ეკუთვნოდა. აქეთ-იქით გაიხედა და ხისკენ მომფრინავი საყვარელი ფუტკარი დაინახა. ბზუილა ახლოს მუხლუხოს გვერდით დაფრინდა და ნაზი ხმით, თითქმის ჩურჩულით უთხრა. რა ლამაზი ხარ პეპელავ. მე ამ დღეს ველოდი. ხომ არ გავისეირნოთ? მე? როგორ? მე ფრენა არ ვიცი, არ შემიძლია. შენ ხომ იცი რომ ფრთები არ მაქვს. ზურგზე დაიხედე, ურჩია გაღიმებულმა ფუტკარმა და უფრო ახლოს მიუცოცნა. ნუ თუ ეს მე ვარ? წამოიძახა გაოცებულმა მწერმა, როდესაც ზურგზე ჰაეროვანი, წითელი ატლასივით ლაპლაპა ფრთები დაინახა. დაიბნა საწყალი, ვერ იჯერებდა, რომ უკვე ჩვეულებრივი ბალახში მცოცავი და მოფუსფუსე ჭია კი აღარ იყო, არამედ ბუნების ძალით ის მშვენიერ პეპელად გარდაქცეულიყო. აი თურმე რატომ მიცინოდა დღეს ყველა, აი თურმე რა შეძლებია დროს. მე კი უგნური ტყუილად ვჩქარობდი, ვდარდობდი, დღე და ღამ ცაში ფრენაზე ვფიქრობდი. ამის შემდეგ ჭრელმა პეპელამ ფრთა გადახვია საყვარელ ფუტკარს და ლამაზი მდელოსკენ, მზისკენ ნარ-ნარით გაფრინდნენ ერთად.